აზერბაიჯანმა საბჭოთა კავშირის დროს მოქმედი სპერბანკის მეანაბრეებისთვის თანხის დაბრუნების პროცესი დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოს არ აქვს ამ თანხების გაცემის ვალდებულება, ალიევის მთავრობამ საკუთარი მოქალაქეებისთვის ფულის დაბრუნება გადაწყვიტა. თანხის გაცემა უკვე დაიწყო და წელიწადნახევარში 2013 წლის 31 დეკემბერს დასრულდება. თანხა დაუბრუნდება აზერბაიჯანის 2.400.000 მოქალაქეს. ხვალიდან აზერბაიჯანში ყოფილი საბჭოთა კავშირის დროს მოქმედი სპერბანკის მეანაბრეებისთვის თანხის დაბრუნება იწყება. ხელისუფლება მეანაბრეებზე ჯამში 780 მილიონ დოლარს დახარჯავს. 2008 წელს უკრაინის ექსპრემიერის იულია ტიმოშენკოს ინიციატივით 1000 გრივნის ოდენობით კომპენსაცია უკრაინაშიც გაიცა. თანხა დაახლოებით 6 მილიონმა ადამიანმა მიიღო. 2012 წლის იანვარ-დეკემბერში პრეზიდენტ იანუკოვიჩის დავალებით კი მეანაბრეებისთვის დამატებით კიდევ 5.4 მილიონი გრივნა გამოიღო. ანაბრების თემა აქტუალურია საქართველოში, თუმცა როგორც მოქალაქეები ამბობენ, საუბარი ამ საკითხზე მხოლოდ წინასაარჩევნო დიწყება და პრობლემა რეალურად არ გვარდება. 1992 წლიდან მოყოლებული მეანაბრეები კუთვნილი თანხის დაბრუნებას უშედეგოდ ითხოვენ. ჩვენ არავინ არაფერს აგვებრუნებს. არა, თქვენ თუ ქონოთ გახსნილი 5000. და რას ფიქრობთ ახლა, კარგი იქნება თუ არა რომ დაგიბრუნებს და თუ დაგიბრუნებს კარგი იქნება, რომ არავინ დაგებრუნებს, ესეც უნდა იცოდეთ. ცოტა რა რეალურად იმაჩნია რა. არ ამგონია, ხა ის სხვა სისტემა იყო, ეს სხვა სისტემაა და არ ამგონია. თუმცა წინას არჩევნებს შეიძლება გაკეთო. უმრავლესობის წევრი რუსუდან კერვალიშვილი ამბობს, რომ სახელმწიფო პრობლემის გადაჭრას დემოკრატიული ქვეყნების მაგალითი ზიაპირებს. პარლამენტის ვიცესპიკერი განმარტავს, რომ ხელისუფლება ამ საკითხზე მუშაობს, თუმცა კონკრეტულ ვადებს არ ასახელებს. საუკეთესო პრაქტიკის გათვალისწინებით, როგორც კი არის დემოკრატიულ ქვეყნებში, საქართველო იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში აღნიშნულ საკითხს წარმატებით გაართმევს თავს. პრობლემის მოგვარების განსხვავებულ გზებზე საუბრობს ეკონომიკის ექსპერტი პაატა შეშელიძე. თუ კი მთავრობა აიღებს გადახდას თავის თავზე, ეს უნდა გვესმოდეს ჩვენ, რომ ეს ისევ დღევანდელ გადასახადის გადამხდელის დააწყება კისერზე, რაც ისედაც ძიმეთ ვერთი ექნება. ჯობია ისევ გამოსავალი ვიპოვოთ პრივატიზების პროცესში იმ ძველი მეანაბრეების მონაწილეობის უზრუნველყოფაში. დაბრუნდება თუ არა ანაბრები საქართველოში ჯერჯერობით გაურკვეველია, თუმცა მოქალაქეთა ვალების გასტუმრების პრეცედენტი ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში უკვე არსებობს.